ვარ ჯავახიშვილის ქუჩის მაცხოვრებელი. ანუ ირგვლივე ხო აქ არის ტერმინალები არის შემოაქვს ძალიან ბევრი ისეთი ნივთიერება და მავნე ნივთიერება, რომელიც მიბინძურებს ჰაერს. ფაქტურად ჩანგბადი არ აქვს. ჰყავს 4 შვილი. აქედან ერთ-ერთ სანდროს დაუდგინდა ტყვის მაღალი შემცველობა სისხლში. მისებმა გაუკეთა და ჩაატარა კვლევა. გაუღეს სისხლის ანალიზი, გააგზავნეს იტალიაში. ზუსტად არ მახსოვს ახლა სიტყვებრივად ეს მონაცემები, მაგრამ ნორმაზე მეტი არ. ამ მდგომარეობას, ბავშვის ამ მდგომარეობას ვაბრალებ იმ ეკოლოგიურ გარემოს, სადაც ჩვენ ხავთ ცხოვრობ. ყავს მეოთხე პატარა, რომელიც დაიბადა პრობლემით, აღმოაჩინა კისტა, რის გამოც ორი დღის შვილი გახდა საოპერაციო და აი ამ მდგომარეობას მისასაც ვაბრალებ ამ გარემოს, ორსულობის დროს, რასაც სუნთქავდი, ანუ შესაბამისად მივიღე დაავადებული ბავშვი მშობიერების შემდეგ. ფაქტურად ფანჯარას ვერ ვაღებ, იმიტომ რომ კუთხის ბინაში ცხოვრობ და პირდაპირ გზის კენ იყურება ჩემი ბინა და არ იღება ჩემი საწოლის ფანჯარა, საწოლი ოტახის ფანჯარა. ჰაერი არ შემოდის, არ აქვს ჰაერი. ჩემს მამამისას გაუკეთდა ოპერაცია რამდენიმე თვის უკან, ჰქონდა მწვავე ინფარქტი და ძალიან ბევრს აქ მაცხოვრებას აქვს ეს პრობლემა, გულის პრობლემა. ძალიან ბევრი ბავშვი იზრდება აქ ამ ორ სახლში და მოგხედეთ.